შილობის დაწყებით ორ შაბათია და როგორც ყოველთვის საზოგადოებრივი მოწყობილის აჭარის ტელევიზია ორ შაბათს აღმოსვლეთის დამოუკიდებელი გადაცემა სპორტკლუბს მე ვეს შევდანე ძღობი ამ გადაცემას და ჩვენი დღევანდელი სასწაულო თემა გადაცემის იქნება ტაიკვონდო ბათუმელი სპორტსმენების წარმატება ბერლინი ოუფენზე და სტუდიაში ყავს სტუმრები ტრიუმფატორები ამ შეჯიბრების მას გაგაცნობთ მოგვიანებით სანდო ნახოთ დაიჯესტი რა იყო მნიშვნელოვანი გასულ უქმეებზე ქართულ და უცხო სპორტში ეროვნული ლიგის მე-12 ტურის ცენტრალურ შეხვედრაში მოქმედმა ჩემპიონმა დინამო ბათუმმა გორის დილას უმასპინძლა და სამი უპასუხო გოლი გაუტანა. პირველი ნახევარი შავი ზუსპირელებმა ხუჭა კვარაცხელიას მიერ 20-ე წუთზე გატანილი გოლით 1-0 მოიგეს. მეორე ნახევარში გიორგი გუჩაძის გუნდმა მეტოქეს კიდევ 2 გოლი გაუტანა. 91-ე წუთზე თავი ჯაბა ჯიღაურმა გამოიჩინა, ხოლო მატჩის საბოლოო ანგარიში 94-ე წუთზე თორნიკე გაფრინდაშვილმა დააფიქსირა. 12 ტურის შემდეგ ეროვნული ლიგის სატურნირო ცხრილს 27 ქულით ერთპიროვნულად დინამო ბათუმი ლიდერობს. მომდენო შეხვედრას ბათუმის დინამო 12 მაისს სტუმრად საბურთალოს წინააღმდეგ გამართავს. აღაფილები უნდა ვიყოს იმდენად რამდენადაც იმარჯვებდა სან სანახაური ფეხბურთის ვაჩვენებს. გამარჯვებულად მე მგონი კონტროლი ქვეშ ჩვენა გვიანა თამაშის ველობა და ასევე მაყოფილები ვარ და უბრალოდ შემოსემატება. ბათუმის საკალათბურთო გუნდი სუპერლიგის ნახევარფინალში იასპარეზებს. ბუბაბერიშვილის გუნდმა საშინაო კედლებში ვერასთან მოგებული ორი შეხვედრის შემდეგ დედაქალაქური გუნდი სტუმრად მარტივად 99-79 დაამარცხა და სერიაში მოგებების 3-მდე გაზრდით პლეი-ოფის მომდევნო რაუნდის დაგზური მოიპოვა. შავი ზღვისპირელების მეტოქე ნახევარფინალში რეგულარული სეზონის გამარჯვებული ქუთაისი იქნება. აქვე გეტყვით, რომ ამ გუნდების პირველ შეხვედრას 13 მაისს ქუთაისის სპორტის სასახლეში უმასპინძლებს. რაც შეეხება მეორე ნახევარფინალურ წყვილს, ფინალის საგზურისთვის ერთმანეთს თუსტუ და ოლიმპი დაუპირისპირდებია. ქართული ფრენჩაიზი შავი ლომი რაგბი ევროპის სუპერთასის გამარჯვებულია. ლევან მაისაშვილის გუნდმა ფინალურ დაპირისპირებაში პორტუგალიური ლუზიტანუში 17-14 დაამარცხა. პირველი ნახევარი მასპინძლებმა მინიმალური სხვაობით მოიგეს. მეორე ნახევარში კი შავმა ლომმა მეტოქეზე უკეთ ითამაშა და გამარჯვებაც იზეიმა. აქვე გეტყვით, რომ ქართველებმა შეხვედრაში საერთო ჯამში 2 ლელო დადეს. თავის გამოჩენა ლუკა ივანიშვილმა და თენგიზ პერანიძემ მოახერხეს. დანარჩენი ქულები კი გიორგი ბაბუნაშვილმა დააგროვა, რომელმაც 2 ლელო ზუსტად გარდასახა. ერთხელ კი ჯარიმა გაიტანა. ფრენბურთში საქართველოს 2021-2022 წლების ქალთა ეროვნული ჩემპიონატის ფინალურ ტურს 28-29 მაისს ბათუმი უმასპინძლებს. ინფორმაცია საქართველოს ფრენბურთის ეროვნულმა ფედერაციამ ოფიციალურად დაადასტურა. რაც შეეხება ნახევარფინალურ წყვილებს, ბათუმი თბილისს დაუპირისპირდება, ხოლო ჯიკო ევროპის უნივერსიტეტს შეხვდება. აქვე გეტყვით, რომ ბათუმის ქალთა ფრენბურთის კლუბმა რეგულარულ გათამაშებაში მესამე ადგილი დაიკავა. ქუთაისში დასრულდა რესპუბლიკური პირველობა სპორტულ ტანვარჯიში. ტურნირზე ბათუმის სპორტის სასახლის სპორტსმენებმა 1 ოქროს, 1 ვერცხლის და 2 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. ვაჟთა შორის პატარების პირველ თანრიგში პირველობა არავის დაუთმო დემეტრე დიასამიძემ. ამავე თანრიგში დავით დიასამიძე ვერცხლის მედალს დაეუფლა. მესამე საპრიზო ადგილებს კი გოგონათა შორის დიდების მეორე თანრიგში ესენია კრომსკაია, ხოლო პატარების მესამე თანრიგში ნატალი ხოზრევანიძე დასჯერდნენ. წყალბურთში საქართველოს 2021-2022 წლების სეზონის ჩემპიონი დინამო თბილისი გახდა. ფინალურ შეხვედრაში დეიან სტანოიევიჩის გუნდმა თბილისს 18-15 ზლია და ისტორიაში ტიტული მეოთხედ მოიპოვა. მესამე ადგილისთვის მატჩი კი სპორტ მენეჯმენტმა არენას 15-12 მოუგო და ბრინჯაოს პრიზიორი გახდა. აქვე გეტყვით, რომ ეროვნული ჩემპიონატის საუკეთესო წყალბურთელად რევაზ იმნაიშვილი დაასახელეს. ბომბარდირის ჯილდო კი ანდრია ბიტაძემ დაისაკუთრა, ხოლო საუკეთესო მეკარედ ირაკლი რაზმაძე აღიარეს. ცნობისთვის 11 მაისს დინამო ჩემპიონ თა ლიგის ბოლო ტურის მატჩს საშინაო კედლებში ოლიმპიაკოსის წინააღმდეგ გამართავს. ოფიციალურად რომან აბრამოვიჩის ეპოქა ლონდონის ჩელსიში დასრულდა. ინგლისურმა კლუბმა საკუთარ ვებგვერდზე განცხადება გამოაქვეყნა ახალ მფლობელთან შეთანხმების შესახებ. ჩელსი ლოს-ანჯელეს დოჯერს MLB ჯგუფმა შეიძინა, რომელსაც ტომ ბელი ხელმძღვანელობს. ინგლისური გუნდის სანაცვლოდ ამერიკელებმა 5 მილიარდი ევრო გადაიხადეს. აქვე გეტყვით, რომ რუსმა ოლიგარქმა რომან აბრამოვიჩმა ლონდონური კლუბი 2003 წლის ზაფხულში იყიდა და მისი პრეზიდენტობის დროს კლუბმა საერთო ჯამში 21 ტიტულის მოგება შეძლო. შეგახსენეთ, რომ მას შემდეგ დაწუშეთ უკრაინაში შეიჭრა და ომი დაიწყო, რომან აბრამოვიჩი იძულებული გახდა ჩელსი გაეყიდა, რადგან მას ბრიტანეთის მთავრობამ ქვეყანაში ყველა აქტივი დაუყადა.
დავით ნინიაშვილის ლიონმა ჩელენჯ კაპის მეოთხედფინალში შოტლანდიურ გლასგო უორიორს უმასპინძლა და 35-27 დაამარცხა. ფრანგულმა კლუბმა პირველი ნახევარი 13-20 დათმო. მეორე ნახევარში კი მასპინძლებს მხსნელად სწორედ ქართველი მორაგბე მოევლინა. დავითმა 62 და 76 წუთებზე შეძლო ლელოთი თავის გამოჩენა და საკუთარ გუნდს ნახევარფინალის საგზური მოუტანა. აქვე გეტყვით, რომ ნინიაშვილის შეხვედრის საუკეთესო მორაგბეთაც დაასახელეს. ლიონის მეტოქე ნახევარფინალში კი ინგლისური უოსპსი იქნება. გასულ კვირას ქალთა ლიგის მეორე ტურის შეხვედრა გაიმართა. ქვეყნის მოქმედმა ჩემპიონმა ლანჩხუთმა ევგრაფი შევარდნაძის სახელობის სტადიონზე თბილისის კვარტალი მიიღო და სამი უპასუხო გოლი გაუტანა. შეხვედრაში დუბლი ეთერ სულაშვილმა გაიფორმა, ერთი გოლი კი მეგი გოცირიძის ანგარიშია. რაც შეეხება ამ ტურის სხვა მატჩებს, დინამო სოხუმმა საკუთარ კედლებში ხობის კოლხეთს დაძაბული ბრძოლა 3-2 მოუგო. გორი უნაიტედი შინ ნორჩ დინამოსთან 0-4 დამარცხა. სამეგრელომ სტუმრად მარტვე 5-0 გაანადგურა. ქალთა ლიგის გათამაშებას 6-6 ქულით სამეგრელო ლანჩხუთი და სოხუმის დინამო ლიდერობენ. აქვე გეტყვით, რომ მესამე ტურის შეხვედრები 14 მაისს გაიმართება. UFC 274-ის კარდზე მთავარი დაპირისპირება მსუბუქი დივიზიონის ეგიდით შედგა, სადაც ჩარლს ოლივეირა ჯასტინ გეიჯს დაუპირისპირდა. ბრაზილიელმა მებრძოლმა გეიჯი პირველივე რაუნდში მახჩობელა ილეთი დაამარცხა, თუმცა წონის ჩაგდების გამო ჩემპიონის ტიტული მაინც ვერ შეინარჩუნა. აქვე გეტყვით, ბრძოლის წინასაღამოს ოლივეირამ წონა ვერ ჩააბარა და UFC-ის ისტორიაში პირველი ჩემპიონი გახდა, რომელსაც ტიტული ამიზეზით ჩამოერთვა. გეიჯის გამარჯვების შემთხვევაში ჩემპიონი ამერიკელი იქნებოდა. ახლა კი ქამარი ვაკანტურია და მის მოსაპოვებლად ჩარლს კიდევ ერთი ბრძოლის ჩატარება მოუწევს. ეკატერინე გორგორძე ჩეხეთის დედაქალაქ პრაღაში გამართული საერთაშორისო ტურნირის ფინალში პოლონელ მაია ხვალინსკას დაუპირისპირდა და 5-7, 3-6 დაამარცხა. შეხვედრაში 30 წლის ქართულ ჩოგბურთელს მეტოქის მსგავსად 8 ბრეიკპოინტი ჰქონდა, თუმცა ეკომ 3 გამოიყენა. პოლონელმა კი 5, ამათ საბოლოოდ თამაშის ბედიც გადაწყვიტა. ცნობისთვის, ეკომ პრაღაში 30 სარეიტინგო ქულა გამოიმუშავა და WTA-ს განახლებულ რეიტინგში 602 ქულით 111 ადგილზე იმყოფება. საქართველოს მოფარიკავეთა ნაკრებმა მადრიდში გამართულ მსოფლიო თამაშზე ასპარეზობა ერთი მედლი დაასრულა. ჩვენს ნაკრებს ბრინჯაოს მედალი სანდრო ბაზაძემ მოუტანა. სანდრო ტურნირზე 1/32 ფინალიდან ჩაერთო და ნახევარფინალამდე უპრობლემოდ მივიდა. ნახევარფინალში კი ბაზაძე იტალიელ ლუკა კურატოლისთან 14-15 დამარცხდა და საბოლოოდ მესამე საპრიზო ადგილს დაჭერდა. ოქროს მედლის მფლობელი კი სამხრეთ კორეელი ოუსანგუკი გახდა. აქვე გეტყვით, რომ ვილა დე მადრიდზე გუნდურ შეჯიბრებაში ჩვენმა ნაკრებმა 26 ქვეყანას შორის მე-6 ადგილი დაიკავა. გიორგი შერმადინის ლენოვო ტენერიფე საკალათბურთო ჩემპიონთა ლიგის 2021-2022 წლების სეზონის გამარჯვებულია. ტენერიფემ ფინალურ დაპირისპირებაში მანდესთან ანგარიში 98-87 დაამარცხა. ქართულმა ცენტრმა პარკეზე 19 წუთი გაატარა და ამ დროის განმავლობაში 14 ქულა, 3 მოხსნა, 1 პასი და 1 ჩაჭრა მიითვალა. ფინალის საუკეთესო მოთამაშე კი გიორგის თანაგუნდელი ბრაზილიელი მარსელინო უერტასი იყო, რომელმაც 13 ქულასა და 14 გადაცემას მოუყარა თავი. კარლოს ალკარასი საჩოგბურთო სამყაროს გაოცნებას განაგრძობს. 19 წლის ესპანელმა ვარსკვლავმა კარიერაში მეორე ATP-ის 1000 ქულიანი მასტერსის საკუთარ სამშობლოში მადრიდში მოიგო. ფინალურ დაპირისპირებაში კარლოსმა მსოფლიოს მესამე ჩოგანი ალექსანდრ ზვერევი მარტივად 6-3-6-1 დაამარცხა და 1990 წლის შემდეგ პირველი ახალგაზრდა ჩოგბურთელი გახდა, ვინც ერთ ტურნირზე რეიტინგის პირველი ხუთეულის 3 მეტოქეს მოუგო. შეგახსენებთ, რომ მეოთხე ფინალში ალკარასმა რეიტინგით მეოთხე ნომერს რაფაელ ნადალს სძლია, ხოლო ნახევარფინალში რეიტინგის ლიდერი ნოვაკ ჯოკოვიჩი გამოთიშა ასპარეზობიდან. ახლა გეტყვით, რომ ჯერ კიდევ 1 წლის წინ რეიტინგის 120-ე საფეხურზე მდგარმა კარლოს ალკარასმა მამაკაცთა ერთეულთა თანდეგის განახლებულ რეიტინგში მე-6 ადგილზე გადმოინაცვლა. აბოდით სტუდიაში და როგორც გითხარით, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ტეიკვონდოზე, სპორტის სახეობაზე, რომელშიც ასეთი დიდი ხანი არ დაგვითმია და ამას თავის მიზეზები ჰქონდა. დღეს გვაქვს საბაბი სიხარულისა, იმისა, რომ ჩვენი სპორტსმენები, ბათუმელი სპორტსმენები დაბრუნდნენ ბერლინის ოპენიდან გამარჯვებულები. ერთის მხრივ ზურაკინ ზურაშვილი, რომელიც დიდი ხანი არ გვინახია არენაზე და რინგზე, ოქროს მედლის მფლობელი გახდა და ასევე ნიკა ღოღობერიძე სვეცხლის მედალი ერგო. ორივე ადამიანი დღეს ჩვენთან არის სტუმრად და ასევე ჩვენი სტუმარია აჭარის ტეიკვონდოს ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ნუგზარ, მოგესალმებით. მადლობა სტუმრებისთვის. პირველ რიგში კილოს აქვს წარმატებას, გამარჯვებას ზურასთვის. ეს რაღაცა დაბრუნებაა, ხო? დიდი დაბრუნება, რომელსაც ჩვენ ველოდით. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია არ გვინახია და არ გვიგია შენზე არაფერი, ახლა შევეცდებით, რომ გავიგოთ მიზეზები შენ
ამ კარიერული პაუზის, თავარია რომ დაბრუნდი და დაბრუნდი თან ტრიუმფალურად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ ნუგზარ. შეჯამება მოკლედ რომ ჩვენთან რო დავიწყოთ, აი ამ ტურნირის რა ტიპის ტურნირი იყო? მხოლოდ აჭარის ნაკრები იყო დადგენილი როგორც გავიგეთ და რაღაცა ჩვენი მუშაობაც დაფასდა. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. ეს იყო ბერლინის ტრადიციული ტურნირი, რომელიც უკვე 9 წელია მიმდინარეობს და ამ 9 წლის განმავლობაში ჩვენი ტაიკვონდისტები მეორეჯერ მონაწილეობდნენ ამ ტურნირში. ზუსტად 7 წლის უკან ზურაკინ ცოლაშვილმა მიიღო მონაწილეობა, მაშინ კადეტებში გამოდიოდა და აიღო პირველი ადგილი. ეხლა წელს მას მოუწია უკვე უფროსი ასაკის კატეგორიაში მონაწილეობა, სადაც ყველა ბრძოლაში წარმატებით იბრძოლა ყველა შეხვედრაში და ოქროს მედალი მოიპოვა. აქ მონაწილეობდა სულ 600-მდე სპორტსმენი 8 ქვეყნიდან. თან აქ ყველა წარმოდგენილი იყო ძლიერი სპორტსმენები, იმიტომ რომ წინ არის მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატი, ყველა ცდილობს რომ მოემზადოს შესაბამისად და ყველა მონაწილეობა მიიღოს ყველა ტურნირებში და ეს ბერლინის ტურნირი სწორედ იმით იყო გამორჩეული, რომ აქ ძალიან კარგი და შესანიშნავი სპორტსმენები დაბრუნდნენ. სამი სპორტსმენი იყო აჭარა. სულ სამი სპორტსმენი იყო წარმოდგენილი, ლუკა ფედერაციიც კადეტებში გამოდიოდა, ნიკა გოგობერიძე თვითონ წლოვანებით კადეტების ჯგუფს ჭაბუკებს მიეკუთვნება, მაგრამ წელთა საბჭოს გადაწყვეტილებით ის ჩვენ ახალგაზრდულ ასაკში გამოვიყვანეთ. ეს იმიტომ განვახორციელეთ ასეთი ქმედება, რომ ნიკა ჯერ 13 წლისაა, 14 არ არის და ამავე დროს კადეტთა მსოფლიო ჩემპიონატია. შემდგომ რომ გადავხედეთ მონაწილეთა სიას, შევატყვეთ, რომ ნიკას გარანტირებული ჰქონდა პირველი ადგილი. ის შავი ქამრის მფლობელია და იქ მონაწილეები არ იყვნენ ინდონის, რაც ნიკას შეეფერებოდა. ამიტომ ჩვენ უფრო დიდ ჯგუფში, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებში გადავიყვანეთ და წონითი კატეგორიაც შეიცვალა. მიუხედავად ამისა, პირებულად იჩხუბა ნიკამ, ძალიან კარგი გამოცდილება მიიღო, ორ ჯგუფში გაიმარჯვა. ძალიან კარგად იჩხუბა, მართალია მესამე წააგო, მაგრამ საპატიო მესამე ადგილი დაიკავა და სწორედ ეს არის პრესტიჟული მედალი. ბრინჯაოს მედალი ხო დავაზუსტოთ, არის შედეგი. კადრებს ვადენებ თვალს შენი ბრძოლის და კიდევ ნახავთ ამ კადრებს. მოდი გითხარი, პირველი რიგშია რამდენად სწულიბადე იყო და 7 წლის მერე დაბრუნება, ხო, აი ამ ტურნირზე და შენთვის ემოციურად რას ნიშნავს? კი, ემოციურად ძანუ ისეთი ტურნირია, რომ თან ჩემ პირველი საერთაშორისო ტურნირი იყო ბერლინი მაშინ და ერთხაც თან ისე დაკავშირდა, რომ ერთხაც დაბრუნების პირველი შეჯიბრი იყო და რაღაცნაირად ისე დაემთხვა და თან ორივეში ოქრო, ისე რომ ანუ ამაღლებული ვიყავი, განწყობა კარგი მქონდა. მოწინააღმდეგეებს რაც შეეხება, საკმაოდ ძლიერი ბიჭები იყვნენ. ჯიდებში ერთხელ მოხდა, არ ორჯერ მოხდა შოვარი საერთაშორისო ტურნირი, ესე რომ გამოცდილება იმენა დიდებში არ მაქვს, ამიტომ დასაგრაველად გამოცდილების ძალიან კარგი შეჯიბრი იყო და ვფიქრობ, რომ ყოფილი უნდა ვიყოთ ყველა. გამოცდილება აქვს ამბობ ეხა და ეგრე განსხვავდება, იმიტომ რომ ძირითადად ეხა იუნიორებში ვიღებდი მონაწილეობას და ეს პერიოდიც თითქო უკვე რა ჩაგდება მქონდა და რაც დიდებში გადავედი, ის მერე იმდენად შეჯიბრებზე არ მქონია. აი ყველა ფერმა ერთად დაწია, ხო? ცოტის სამსახური შენთვის ამ შემთხვევაში, მაგრამ თავად დაბრუნება ნიკა. შენთვის რას ნიშნავდა ეს ტურნირი და რამდენად მაყოფილი ხარ პირადად შენი შედეგი? ტურნირი მაყოფილი ვარ ძალიან. ძალიან კაი ბიჭები შეხვდნენ. ცოტა გამიზნედა, მაგრამ შეძლებდა მაინც მოვიპოვო ბრინჯაოს მედალი. შენთვის ეს მე რამდენად თქვათ ესეც საერთაშორისო ტურნირი არის მესამე უკვე. უკრაინაში და ბრაუსერში უძოვე და ახლა რემანიაში ბრინჯაოს მედლები აქვს. ან შენი ასაკისთვის რაღაცა 13 წლის შეხედულება უნდა დავაროთ, შეხედო და რთული წარმოსადგენია, რომ თქვა ამ ასაკში უკვე შეგიძლია შეგვიძლია საუბარი შენს პერსპექტივაზე და მინდა წარმატება გესურო პირველ რიგში. ზურასო დაუბრუნდეთ, ისე მოდი დღეს ჩვენ აქ რომ არ ვახსენოთ ადამიანი, რომელიც ალბათ ორივე თქვენგან ეს თქმელი იყო, ზურასთან განსაკუთრებული დამოკიდებულება, რაღაც ცენტრალზე და აქედან ჩვენ გულწრფელი მოკითხვა არ გაუგზავნოთ, ეს თქვა ამერიკაში, მე მეორე თუ მესამე წელია, აკოს მეორე ორი წელია უკვე
ავიდა ქვეყნიდან, იქაც ქართულ საქმეს აკეთებს ჩემი აზრით და მის ახლა შენ კიდე არაერთხელ გავიგონებთ. იყო თუ არა თქვა ერთ-ერთი გამოპირობებელი ფაქტორი ის, რომ თქვა მწვრთნელი წავიდა ცხელის გარეშე დარჩი და კიდე რა მიზეზები იყო, რომელიც მაშინ გათხოვინა ცოტახანი პაუზაზე დაგაჭერინა ხელი. ეგეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი გადამწყვეტი იყო და მაგის გარდა კიდე ანუ სწავლის საკითხი იყო, კიდე იყო ანუ კოვიდი შემოვიდა და რაც ისე დაიწყო ყველაფერი ისე აისწო, რომ ცოტახანი ეგეთი სიტუაცია შეიქმნა და ეგრე მოგვიწია, მაგრამ თავარია დღეს ეხა აქ ვარ და კოსტახელს ნაკედან მაინც დავიტანთ საზღვარგარეთ, არ დაიკარგება. თქვენი პრეზიდენტობის საწყის ეტაპზე ჰქონდა ჩვენთან სტუმრობა, თუმცა მე პანდემიამ მართლა ბევრი რამე შეაჩერა, შეიძლება ხო რო არ ყოფილიყო სხვანაირად წასულიყო ყველა ნებისმიერი სპორტსმენის კარიერა, ხო? დღეს რა მდგომარეობა გვაქვს ზოგადად ისურათ რომ მოვიხილოთ თუმინ პოსტპანდემიურ პერიოდის წლში ავიღოთ და ისეც თქო ბევრი რამე შეიცვალა ტეიკვონდოს ფედერაციაში, მთლიანად საქართველოსიც, ახალი იქაც ახალი ხელმძღვანელობა, აქაც რეგიონული ხელმძღვანელობა სხვა არის და როგორ მიდის მუშაობა პანდემიაში. ეგრე ნამდვილად პანდემიამ ძალიან შეგვიშალა ხელი მომზადებაში, არა მარტო ჩვენ, არამედ ალბათ ყველა სახეობაში სპორტსმენებს შეუშალა ხელი. და რა თქმა უნდა, გაგის ფედერაციის ასულაც გარკვეულად დააჩნია კვალი ჩვენს ფედერაციას და მის მუშაობას. მაგრამ ეხლა უკვე თანდათან გავიხსენით, ახალი ფედერაცია არის, წნელიც ჩვენ გვყავს შესანიშნავი წნელის გადაჭანტურიას სახით, რომელიც ასევე მუშაობს ჩვენს აჭარის ნაკრებთან. გვყავს კიდევ წნელი თემურ ღლონტი, ასევე შესანიშნავი ახალგაზრდა წნელი. ასე რომ პერსპექტივა ჩანს მომავალში და ჩვენ ფიქრობთ, რომ სწორედ კარგი და სწორი მუშაობით, მათი დავგამოდებით, ჩვენ გარკვეულ შედეგებს მივახცევთ მომავალში. ამის იმედი გვაქვს, იმიტომ რომ აი სახეზე არიან სპორტსმენები, რომლებმაც უკვე შედეგი აჩვენეს. თან ვუყურებ ამათ საქმიანობას, ანუ როგორ შრომობენ, როგორ არდოგავენ თავს ვარჯიში, უკვე იმედი მიჩნდება, რომ ესენი მიახცევენ იმას, რაც ჩვენ ყველას ძალიან გვინდა. რა იყო ის მთავარი მიზეზი, რამაც გაგიახლა სურვილი დისპორტში დაბრუნების? ანუ უკვე დრო და დრო იმდენად მეატრეოდა ჩემი საქმის კეთება, რომ ხანდახანი უდიოდიყო მეტარობაში აღასწესე და ნელ-ნელა ისე დაიწყო, მე შევოტყე, რომ ნელ-ნელა შევდივარ, შევდივარ ფორმაში და ესე ნელ-ნელა ნელ-ნელა და ისე აწყო, რომ ეს დამბელიმის დაემთხვა და შეჯიბრამდის მომემზადე კარგად და მე როგორც ვიცი, პარალელურ რეჟიმში შენ გააგრძელე შენი წვრთნელის საქმიანობა, ხო, და პატარა თაობას ასევე გადასცემ შენს ცოდნას. მიუხედავად იმისა, რომ შენს ახლა ვთქვა, არ გეთქვის ასაკი დიდი გამოცდილება, მიუხედავად იმისა, რომ ამბო უფრო დიდებში მეღაც სულ რაღაც მეორე ტურნირი იყო, სულ გეთქვის ჩვენ რაღაცა მე რამდენი წელი ამ გადაცემაში ვაკეთებ და ტაიკვანდოს თემას გამიშვიხებია, სულ იყო ზურაკი ინტორაშვილის სახელის ხსენება. გამოცდილება გაქვს რაღაც მოდი დიდი. გაქვს თუ არა უკვე იმის შნო და სურვილის, რომ აი პატარა თაობას გადასცე და ფელადაც ხარ უკვე ოფიციალურად დაფიქსირებული? ანუ ეს კლასანს დიდიხანია რა დაახლოებით ერთი თვეა უკვე თქვენადაც დავინიშნა. ანუ ვფიქრობ, რომ უკვე იმდენი გამოცდილება დავაგროვე ამ წლების განმავლობაში, რომ შემიძლია ჩემი გამოცდილება გაუზიარო ბავშვებს, დავეხმარო მომავალ თაობას, რომ უკეთესი და უკეთესი თაობა წამოვიდეს და ჩემ მაქსიმალური ვაჩვენობას და გაუზიარო ყველაფერი, რაც ვიცი და ანუ ვფიქრობ, რომ ამის შესაძლებლობა უკვე მაქვს. ანუ ტრენერობის თუ შეიძლება არ მოხდეს გამოცდილება, მაგრამ ეგეც ძალიან რომ მოვა, რა თქმა უნდა, ყველა თავიდან ეგრევე ტრენერი არის. და პარალელურად იყო აქტიური სპორტის მიმართულებით, როგორც თელს არ უშლის ერთმანეთს, ასე რომ ყველაფრის თავდაუზოგავის რომ შრომით, ყველაფრის მიხდება შესაძლებელი. ნიკა, შენთან მინდა შემდეგი კითხვა დავსვა. აი თქო, როგორც სტუდია შემოხვანდები საუბრეთ, სხვადასხვა ქალაქში გიმუშავია ამ სპორტის სახეობაში, რა არის თუ არა განსხვავება და აი თქო, აი აჭარის, აი ტაიკვანდოს ოჯახი, რამდენად ადვილად მიიღო ოჯახმა? განსხვავება კი არის, მაგრამ
არც ისე ძალიან სწავება. აი ყოველს ოჯახმა ჩაოლობრივ დიდი განსხვავება არ ყოფილა. არა, მიუღეთ როგორც ჩვენ ისე. ჩვენი ხო, ანუ ჩვენთვის ეხა მთავარი როგორც ახსენეს, კარეთან სოფლის ჩემპიონატი იქნება წინ, როგორ აპირებ მომზადებას და არის თუ არა ის ჩემი კარიერისთვის ერთ-ერთი რაღაცა ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი. კი, არის რა თქმა უნდა, მომზადები ძლიერად, რომ თავში მივიღო შედეგი, როგორც მე მინდა და ანუ მინდა რომ წარმატებით მიესპარეზო სოფლის ჩემპიონატი. მოდი აქ ხა ესე შეკითხვას დავსვამ, რატომ ტაიკვანდო? 20-დან უნდა კითხო. აი სურას გამოცდილება მაქვს ხა მე მხედველობაში და ისთვის რაღაცა რთული პერიოდები არის გავლილი ჩვენ გვახსოვს ამ სპორტის სახეობაში ფედერაციაში ბევრი დაგებულებები ამ შემდეგ და თითქოს ისეთი სპორტის სახეობა ძალიან ბევრი შრომა ჭირდება და უკუგება იმდენი არ აქვს მაინც რაც საჭიროა და რაც იგივე ახლა იმ ქვეყანაში აქვს და რაც იყავით ბოლომდე ხო? რატომ არის ეს სპორტის სახეობა შენთვის თავარი? საქმე. თავარი საქმე, იმიტომ რომ ბავშვობიდან მიყვარდა ასეთი სპორტის სახეობები და ან ბავშვობიდან მიყვარდა ტაიკვანდოს და კიდე ვაპირებ გაგრძელებას ასე რომ აი გარდა სპორტისა და გარდა თქვათ აი ამ мотиваციისა რომ რაღაცა შეჯიბრებებზე გამოხვიდე წარმატებას მიაღწიო არის თუ არა რაღაცა სულიერი კავშირი სპორტთან სულიერი კავშირი არა ზურა შენთვის ანუ ტაიკვანდო მარტო სპორტია თუ რაღაცა ცხოვრების წესი ანუ ტაიკვანდო ეხ საქმეს როცა აკეთებს ის უნდა გიყვარდეს ყველანაირად და უნდა მიიღოს ყველაფერი ანუ ისე არაფერი არ გამომთავარია სიყვარული ამ სპორტის და ანუ როცა თქოს შენში რომ იგი გაქვს და გამოგდის და რაღაც უკვე შენშია გამზარი და მაგის გარშე ხა მეც რო პაუზა მქონდა იმდენად მინატრებოდა რა ვერ ვიკავები შენ მინდოდა რომ რაღაც ყოფილი ყავი და დაუბრუნებული ყავში რა თქმა უნდა აი როგორ ხედავ შენ საკუთარ თავს რაღაცა რო გავა 5 წელი თუნდაც და ვფიქრობ თუ არა რომ ამ საქმეში ანუ ყოველთვის მექნება ჩემი რაღაც ნაწილი თუ ან რაღაც შეიძლება პრობლემები რაღაც სპორტის თვით ან ჩემი კარიერის თვით თუ არ იქნება რაღაც წელს მე ჩემი ცხოვრების მანძილზე ყოველთვის შევიდა ძალიან კარგი ბატონო ნუგზარ დარბაზი სავარჯიშო ახალი სასპორტო სკოლა გვაქვს უკვე და თუ არის ისე დარბაზი თქვენ ნამდვილად რომ შესანიშნავი დარბაზი მივიღეთ საჩუქრას ეხლა სადაც ჩვენ ვარჯიშობთ სწალი თოვლი წვიმა ყველაფერი მოდიოდა იმ დარბაზში და გამგეთებელი არავინ არ იყო როდესაც ხვისი დარბაზია ასე არავინ არ უღურებს მას მის მოვლა პატრონობას არ ექცევა ყურადღება ეხლა შედარება არა ისე დარბაზში გადავედით რომ კაც წინა სული იქ იყო სულ ივარჯიშო სულ მონაწილეობა მიიღო რაღაც საქმეში იმ დარბაზში ასე რომ ჩვენ დიდი მადლობა გვეთქვის სპორტსმენებსაც ფედერაციასაც რომ საშუალება მოგვეცა აი ესეც შესანიშნავ სპორტის სასახლეში შრომის და მოღვაწეობის. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას და სულიერად არ მაქვს უკავშირი, მაგრამ კარგად ვერ გაიგო რა სიმშვიდობა. ხო, თორემ სულიერად ის ზუსტად მის გულში და გულშია გამჯდარი ის სიყვარული ამ კითხვის მიმართ. კითხვაში ის აღშვია, ჯერდა ვერ მიხვდა მოლოდინ ამ კითხვის ას. და ეხლა რაც შეეხება აი ზურა ხო წასული იყო ამ დიდი ხანია 2 წელი სადია თქმის დიდი სპორტი და წასული იყო მე გული მწდებოდა რომ უყურები რომ ასეთი ნიჭიერი ტალანტი სპორტსმენი როგორ უნდა დაკარგოს საქართველო ერთადერთი ადამიანი რომელიც საქართველოში რომელსაც ლიცენზია ჰქონდა ოლიმპიადის და მონაწილე იყო ოლიმპიადის ხო და მე ამიტომ თხოვნით მიმართე სპორტის დეპარტამენტს და სპორტის სკოლას რომ ესე იგი დაეშვათ ერთი საშტატო ერთეული წვნელისთვის და ეს წვნელი უნდა ყოფილიყო ზურა კინტურაშვილი როგორც კი მისი სახელი მუხსენები ისთვის მინდოდა ეს და დიდი სიამოვნებით დამთახვდნენ დამეხმარნენ დიდი მადლობა მას ამიტომ სპორტის დეპარტამენტს და სასპორტო სკოლას რომ ზურა კინტურაშვილი ისე დაბრუნდა ასე თქვა სპორტში და უკვე წელად მშობა რომ დაიწყო უკვე სპორტსაც იყო ისე განაახლა თავისი სპორტული საქმიანობა გასაგებია ნახან ვახსენეთ ოლიმპიადა ხო და ეგეთი გამოცდილება ბევრ ტაიკვანდოს კი ერთ-ერთი ხარ როგორც აღნიშნა ბატონმა თუ არის შენი თავი მოტივაცია რომ ისე და ისე ასეთით შეჯიბრებებზე თუნდაც სხვა ოლიმპიურ თამაშებზე მიიღო მონაწილეობა მე რა თქმა უნდა ეს ყველა სპორტსმენის მიზანი საბოლოოდ ოლიმპიადაა და
თუ დავა როცა დავბრუნდი გადავწყვიტე რომ დავუნებული ყავი რა თქმა უნდა უმაღლეს წვერვალებზე მაქვს უკვე გაწრება კაცლა და პრეტენზია და საფუძვლიანი პრეტენზიაც არის. უახლოესი შეჯიბრებები სად შეიძლება რომ კიდევ ვთქვათ აიმაღლო კვალიფიკაცია, აიმაღლო კლასი და დაამტკიცო. ეხლა ჯერ 11 მოდის რეიტინგო ტურნირების და მთავარი ეხლა წლემონდელი 21 წლიანების ევროპა იქნება. 20 წლის ვარ ეხლა ბოლო ევროპა მიწის 21 წლიანების და მაგ შევისდები რომ მაქსიმალური შედეგი დავაგეთო. დიახ, სულ ასთან იკაცდია. ახლა რა შეიძლება ამათ მომზადებას. ფედერაცია ახლა მე ფაქტიურად ვითვლები როგორც ახალი ამ ფედერაციაში. მაშინ ორი წელი არაა დიდი, რაც გვაქვს. ორი წელი გააჩნია როგორც წელი. ჩავაბარიო. ამის გამო მე თხოვე თურქეთის ფედერაციას იქ ნაცნობები არიან და დახმარება და ჩემთან ჩვენთან არის თურქეთის ფედერაციის ერთ-ერთი წევრი, რომელიც აქ ცხოვრობს ბათუმში. და გვეხმარება ის საქართველოს შეკრებებში. თურქეთში იბლისში ჩვენ საქართველოს შეკრებებზე 10 დღით მიემგზავრებით სტამბულში. აი სწორედ ეს ბავშვები და სპორტსმენები მინდა იქ წავიყვანო და თურქეთის შესაბამის კატეგორიის სპორტსმენებს შევახვედრო და თან ტურნირს ატარებენ სპეციალურად ჩვენთვის თურქეთის ღია პირველობას. ეს დიდი დახმარებაა ის ვინც გვეხმარება ბატონი ალი მეხუთე დანიშნულებელია საქართველოს სტაჯიც არის და მოგვიდა დიდი გამოცდილების ადამიანია და აი ეს თვითონ გამოვიყენოთ სწორედ ჩვენ ასეთი კონტაქტები. ლუკას და ნიკას გარდა თუ არის კიდევ პერსპექტიული სპორტსმენი და ეს მინდა რომ ეკითხოს შემდეგ აი ბავშვებზე ვინცანაც ეკითხოს მუშაობა თუ ატყობ უკვე თქვა გამორჩეული პერსპექტიული სპორტსმენები ახლა ჩვენ ვახსენებთ ლუკას ენტერაზე ისიც აკაკის შვილია ის და დიდი ხანია უკვე 5 წლიდან მონაწილეობს ასე თქვა სხვადასხვა ტურნირებში აქვს მონაწილეობა მიღებული და ვარჯიშობს მართალია იქ ის დამასრა მაგრამ საკვირი მასში იყო რომ 10-დან 14 წლამდე ასაკი გაერთიანებული იყო ერთად ეს არის 12 წლის მოუწია 14 წლის უფრო დიდი აღნაგობის და ისეთი დაუნთქვა ეს ყველაფერი და მართალია წააგო მაგრამ თავარია გამოცდილება მიიღო ჩვენ ამიტომ გვინდა რომ თავარი მედლები არ არის ყოველთვის რა თავარია რომ ჩვენ იქ შეშეცდომებს ხედავ ჩვენებიც ხედავენ რა უნდა გააკეთონ მომავალში რაზე უნდა გაამახვილონ ყურადღება და სწორედ ამიტომ გვინდა რომ ეს ბავშვები ყველგან ვატაროთ ნუ რა თქმა უნდა ამის საშუალება იქნება ხავს ქობულესაც ჩვენ ყავს იქ წველი კარგი კიდე დავითაძე და მისი ორი ბავშვი შარშას საქართველოს ჩემპიონები გახდნენ კადეტებში. ასე რომ მომავალი თაობა არის. იზრდება ოღონდ მათ უნდა ვარჯიში და სხვადასხვა შეკრებებზე მონაწილეობა საქმიან შეკრებებზე და შეჯიბრებებზე. წარმატებული მწვრთნელები ჭირდება. ხო როგორც ხართ, აი მესმენი მოსაზრებას მაინტერესებს ბავშვებთან ამერთებაში, როცა შენიწებდი, შენი мотиваცია გვახსოვს და ვთქვათ, იყო ის როლის დიდი და შენ როგორ ამ შემთხვევაში როგორ ახერხებ მასთან კომუნიკაციას და თუ არიან ისეთ ბავშვები, ვისაც უკვე ხედავ, რომ შეიძლება ხვალდათ ეგ რაღაცა გამორჩეული ნიჭი ხო არა? ანუ დაახლოებით ერთი თვე ჩვენ ახევარი ვმუშაობ ბავშვებთან ხა და ანუ როვატყობ ხა როგორ დაიწყეს და ხა როგორ დონეზე არიან, ანუ მართლა გაუწევული ვარ, იმიტომ რომ იმდენად რამდენიმე ბავშვი, იმდენად გამოიკვეთა ის ანუ სწორი ტექნიკა რაღაც ანუ ნიჭი რა, მაინც რაცა შეატყობ ბავშვს ნიჭი აქვს, იმასთან მუშაობა უკვე მარტივია და როცა ატყობ რომ მალე ვითარდება, შემთხვევაც სასიხარულო, ასე რომ ბევრი მუშაობით ყველაფერი გამოიგოთ. აი თავაზამა. მაგ ხო მინდა ვახსენო რახან ჩვენ საუბრობთ უკვე საერთაშორისო შეჯიბრებებზე, თქვენ შეკრებები ახსენეთ. საქართველოს ნაკრებთან მიმართებაში როგორ არის საქმე? ანუ ნაკრების მწვრთნელთან კომუნიკაცია თუ მოხდა იმას დაკავშირებით, რომ აი ზურაგი ზურაშვილი დაბრუნდა და განიხილავენ თუ არა ისინი სამომავლოს მას ოფიციალურად ძალიან კარგი მწვრთნელები არიან. მანამდე ესე იგი ძველი ფედერაციის დროს ყველისი რა ურთიერთობები იყო და რა დანიშნულება აქ მწვრთნელი ვერაფერს ვერ აკეთებდა ვერ ხვედა. ეხლა შეიცვალა ფედერაცია, სხვა თავმჯდომარეა, წევრები შეიცვალეს და იმათაც უადვილდება უკვე რა თქმა უნდა მუშაობა. ეხლა ჯერ არც ისეა მე მგონი რომ ზურა დაბრუნდა დის სპორტში. გერმანიაში წასვლის წინ მივწერე ფედერაციას რომ მივდივართ გერმანიაში ინფორმაციის დაფიქსვა მე ყავს ფინსურაშვილი ღოღობერიძე ცენტერაზე. მართალია გაუწებული დარჩა ზურას რომ ასე იხილეს სიაში და ეს მათთვისაც სასიხარულო იყო.
დანიკავშირდა იქიდებოდა და მითხრეს დაბრუნდა ზურა სპორტში მოთხარი ფენის არის და სპორტფენის არის და აბა ეხლა ერთობლივად მივხედოთ როგორც იქნა მოვატრიალეთ ზურა ჩვენსკენ და ჩვენ ეხლა უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის რომ ხელი შეუწყოთ მას აი ღონისძიებებში ყველაფერში მონაწილეობის მისაღებად შენ თუ ქონდა კომუნიკაცია იგივეს საშუალო სტაბთან თუ იცი არა ჯერ ექსპერტში პირდაპირ საუბარი არ ქონია შეიძლება ითქვას ეხლა ანუ დავალოდები ჩვენ მოუწონა დავალოდებით ამ ამბავს შენს ნაკრებში დაბრუნებასაც და მოუწონა დავალოდებით ტურნირებზე ნიკასაც და შენაც რა თქმა უნდა თქვენს წარმატებებს კიდევ არაერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისთვის დიდი მადლობა იმ საქმის შემსახურები და თავარი არის რომ ერთად ყველა ვაკეთოთ ჩვენი საზოგადოებისთვის სასიკეთო საქმეები ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა იქნება თუ მედლების მოტანა ჩვენი ქვეყნის სახელის ქვეყნის ფარგლებს გადაკეტანა ეს არ აქვს მნიშვნელობა მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და დაანტერეს დღეთამის დაგემშვიდობებით სასტი იყო სპორტკლუბი და ერთმანეთს შეხვდებით მომავალ ორშაბათს ნახვამდის. Thank you.